სოფელ მერეთში ორი დღის წინ მომხდარ მოვლენებზე რეაგირებას სამართალდამცავი ორგანოები მოახდენენ-ეს. განცხადება მეცხრე არხის ჟურნალისტთან საუბრისას შიდა ქართლში პრეზიდენტის რწმუნებულმა გააკეთა. გიორგი ტატიშვილმა საზღვრისპირა სოფელში მომხდარ დაპირისპირებას სამწუხარო ფაქტი უწოდა, თუმცა იქვე დასწინა, რომ სააგენტო ინფოცხრამ ამ თემაზე მის კომენტარს არასწორი ინტერპრეტაცია მისცა. ამაზე თუ რამე ინფორმაცია უნდა იცოდეს, იციან სამართალდამცავები. და არა, პირებს ამ ფაქტის დაინტერესებს თქვენ ხო რეგიონის პირველი. ამაზე უნდა დაინტერესდეს სამართალდამცავები. და თქვენ არა ხო? მე რა თქმა უნდა არა. იმიტომ რომ შემი კომპეტენცია არ არის.